მას შემოვაგდებ ხა ეს მეორე თეორიას და ეს არის რომელსაც მე საკუთ ეს უღრმავდები ხოლმე და ჩემთვისაც ამ დიდი ინტერესის სფეროა, მაგრამ შეიძლება ხა დაინგრესა საერთოდ ეს სტერეოტიპები, იმიტომ რომ ეს არის შეხვედრისთვის მომზადების შემდეგ შეხვედრის წინა რიტუალები, ესე დასაცავს ვიძახი და არის ვარდისფერი სათვალეები თუ რა შეხედოთ ისეთი და ჩაგურის მომენტები ხა არავინ არ გიყვირებს და თავში არ წამოგატყავს, მაგრამ მაგალითად შეიძლება გალოდინონ. მაგალითად შეიძლება შეხვედრა ჩაგინიშნონ და არ შეხვდნენ იმ დღეს. არ ვიცი, ბევრი ფაქტორია, ან მანამდე ისე მოგექცენ ანდრო, რომ შენ გაღიზიანდე, შენ ეგოზე შეგეხოს ეს ყველაფერი და როდესაც შეხვალ უკვე და მოლაპარაკების მაგიდასთან დაждები. აი ეს ყველაფერი აირიოს, შენ ვეღარ იყო ექსპერტი, არამედ რაღაცნაირად უფრო დამცირებულად დაჩაგრულად აღიზიანებულად იგრძნო თავი. არის ეგეთი მომენტები ძალიან ბევრი. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ინიციატორი ხარ შენ, შენ თვითონ სეილსმენი. ან ნახე, ან ორი მომენტია. ერთი არის, რომ მე ვარ მონადირე სეილი. და მეორე არის, რომ მე ვარ დამხდური. ანუ ძალიან კარგად ვყიდი, მაგრამ მე აქეთ არ მოგაკითხავ და მეორე პოზიცია ბევრად უფრო კომფორტულია, ბევრად უფრო ექსპერტულია. პირველი პოზიცია ბევრად უფრო რთულია, როგორც ამოცანა, იმიტომ რომ როგორ ხნა ისე, რომ შენ იყო ჭყალებში მონადირე სეილი, მაგრამ ის ყველაფერი არ დაკარგო, რაც წეღან შენ ჩამოთვალე. ეგ არის ამოცანა და ამ დროს ხშირად არის, რომ შენ თვითონ ინიციატივა გამოიჩინე, ჩანიშნე, შეიძლება ხარისხიანი შუამავალი არ ყავდა და მესამე ხარისხი უნდა მოგექცნენ. საერთოდ ღირს ამ რიტუალებზე ფიქრი, წინასწარ ღირს, აი როგორი მომენტია, იცი? საერთოდ მოკლედ ესე დავსვავდი კითხვას. როგორ გავწიო ეგო გვერდით, რომ გარემო ამ ფაქტორებმა არ იმოქმედოს ჩემზე? და შევიდე, ასე ვთქვათ, სრულიად ნეიტრალური ამ მოლაპარაკების მაგიდასთან. რა გავაკეთოთ? პირველი მოთქვა ეს რაღაცა მიზიდულობა და ჩვენ საუბრობთ რა მიზიდულობა არის ის, რომ ვიღაცა გეხოცება თუ შენ ეხოცები იმას. მინ ვის იზიდავს? და შენ სწორად ამბობ, რომ იცი რა არის, მე თუ მივდივარ და მიყვები და იმას ვეხვეწები და აი არ ვიცი. არ ვეხვეწებ, მაგრამ ჩემი ინიციატივით ჩავნიშნე რა. ეს რომ სტამბულში თუ გაგივლია ქუჩებში, ბოირუმ ბოირუმ ბოირუმს რო გიყვირიან, ანუ მოგზა, ანუ საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა გეხვეწება და სადაც მეხვეწები მე გავრბივარ. ეგ ცოტათი იმისი არ იყოს, აქ ბირიგის ავტომობილი ნახეო, ძველი რუსული ფილმი რო არის და რო გაიკიდება მილიცია ტიპს და რატო გარბიხარო და რა შენ მიდიხარ რომ მომძდევენო ინსტინქტი მაქვს რომ გავიქცევ და მე კიდე უკუღმა ინსტინქტი მაქვს რომ ხედავ რომ ტიპი გარბისო მივძდევო. ხო, აი ცოტათი ეს მომენტი თამაშობს, რომ თუ ხედავ რომ მეხოწები მე გავრბივარ. და ხვეწნაა, როდესაც მე ჩემი ინიციატივით გეუბნები რომ მოდი შევხვდეთ და გავიგოთ რამდენად. აი აქ არის ეს მომენტი. ესე იგი მიზიდულობა უნდა ყოველთვის გახსოვდეს, რომ წარმოიქმნება ორ სხეულს შორის. ოკეი. როდესაც ეს სხეულები ერთი მძიმეა და ერთი მჭატია. და ეხა სიმძიმე გადაიტანე როგორც სიმყარეში. ოკეი. კონფიდენს, ანუ თავდაჯერებულობაში. ოკეი. თუ გამყიდველით არ ასხივებს თავდაჯერებულობას, ოკეი, ის გაიტანჯება. თავდაჯერებულობის წყარო შეიძლება იყოს ორი. თვითონ საკუთარი თავი, იმიტომ რომ თვითონ თავის თავში არის დაჯერებული. და მეორე პროდუქტი ან ბრენდი რომელიც მის უკან დგას. ოკეი. მე რო ეხლა მაგალითად ქუჩაში ვიდგე და iPhone-ებს რო ვყიდდე, მე თავდაჯერებული ვიქნები, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ეხლა ზაცა უნდა გაიარო გამოე რომ iPhone-ია რა. ანუ iPhone-ი თუ გინდა მოდი. ოკეი. იმიტომ რომ Apple-ი მიდგას უკან. მე თვითონ საუკეთესო ფასად ვყიდე. ხო, მე თვითონ შეიძლება არაფერის განსაკუთრებული, შეიძლება ძვირადაც ვყიდდე, მაგრამ iPhone-ს ვყიდი. ოკეი. და უკვე ტიპობას ვიცხებ რა, ანუ მე უკვე წონა გამაჩნია და ამ წონის დემონსტრირებას თუ პრეზენტირებას ვახდე. ოკეი. მეორე მომენტი არის, მე შეიძლება ინოვაციურ პროდუქტს ხიდე, ანუ არაფერი ბრენდი და უსახელო რაღაცა მეკას უკან, მაგრამ მე თვითონ ვიყო ისეთ აღტაცებულობაში, რომ აუ ხალხო ნახეთ რა მაგარი რაღაცა არის და მე უკვე ინსპირაციას ვასხივებ, იმიტომ რომ მე თვითონ ჩემი შინაგანი წერტილიდან მომაქვს ეს თვითდაჯერებულობა და წარმოიქმნება ჩემსა და მომხმარებელს ან პოტენციურ მაყურებელს შორის წარმოიქმნება მასათა სხვაობა და всё უკვე დაიბადა, ასე ვთქვათ, მიზიდულობა.